ეს სადღაც 3 საუკუნის სახლია. ეს სახლი. მაგრამ დღესაც ცოცხალია და ის არის. აგი რა იყო ოდა, იქ ბოსელი, ბოსელი იმიტომ იყო იქა, რომ აქ ოდა და იქ ბოსელი, რომ ადრე შეშას არაჭრევინებდნენ დღეში, ერთი ჯოხი რომ მოეჭრა კაცსა, იმაზე დიდი ჯარიმა იყო. აი, პაპასგან და იმისგან გაგონილი მაქვს. საქვეს ვეძახდით, საქვე ყვასი კი არ იყო მიგეობრონგრეული. აქ ჩვენი ურათი იყო გაკეთებული. აგერ ეს პალიერიც ჩანს, რომ აქ გარეს გაკრილი რაღაცა, ეს უკვე ბოლოს, მაგრამ მანამდე იყო გათეთრებული. აგერ ეს გვირაბი არის, რომელიც რომ მიდის ქვემოთ. ამობენ ტყვართ ტურისპირზე ჩადისო და ეს გვირაბი არის გაკეთებული. თავდაცვის გადასარჩენა, თავი გადასარჩენა, რომ მტრები რომ შემოსეოდნენ. ხალხი შესულიყო და გადაერჩინა თავისი თავი. შიგარი ქვემოთ მიდის ეს ისა, შესული ვარ ქვემოთა, 1-2-300 მეტრი შესული ვარ შიგნითკენ ეს ბავშვობაში. და მერე უკვე ეს ამოისო ისახნა ზოგან ჩამოინგრო ვენტილაცია არ არის და რო შევდიოდი იქ უკვე ჰაერი აღარ იყო, ვითენთებოდი, მეძინებოდა.